მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო. ერთი ჩვეულებრივი ტარო რაიდერ ვეითის, აი ეს კლასიკური ტარო და მეორე წითელი და შავი ბრილიანტები. აი ეს. Da, ალბათ უკვე ხვდებით, როცა ჩვენ ამ ტაროს ვშლით წითელ და შავ ბრილიანტებს, ჩვენ უნდა შევეხოთ პირად ურთიერთობას, სასიყვარულო თემებს, სასიყვარულო სიტუაციას და ასე შემდეგ. Tu ras picroț, ce-a picrebul pirovne bat cuense, ras situația și încopebit, gasua tu dar ce n-a mutir tobași, ras girce taro, n-a hotaba, miștuis ras dar muat gen tuen, da, si șemtec, modit ce piroer ci șeve git hot clasicul taros, robor heda scuen sub tir tobas, clasicul taro, taro rider veiti. Da, uite scut. Când stau alții în cehaf, da, stai. Ai ase, argat, argat, ace hot, rum arcondet e jobi, rum special urat vama de farganit sa ase șendec, bărna hot, gargit, rugur credat, tkwen, tkwen da mas, rugur credat, erti, ori, sami. Ერთი, ორი, სამი. Ხო, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Სამყარო გიწყობთ ხელს თქვენ ურთიერთობაში, ურთიერთობის დალაგებაში. Თქვენ დიდი სურვილი გაქვთ ამ ურთიერთობაში დაბრუნების, მაგრამ ნახეთ, აი, ნახეთ, აი აქ ჩანს ესეთ ცხრიანის კვერთხები. Გსურთ დაბრუნება ამ ურთიერთობაში. Მაგრამ იცით, თავის ადგება არ გინდათ თუ აი რაღაც რაღაცეების გამო თავს იკავებთ. Თუმცა დიდი სურვილი გაქვთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი ურთიერთობა, თქვენ გრძნობთ რომ ეს არის თქვენი ურთიერთობა. Და არც გასვლა გინდათ და უფრო დაბრუნება და აი ამ სიტუაციაში ყოფნა გინდათ, გენატრებათ ასე ვთქვათ. Სამყაროს თანადგომა, ან სამყაროს თანადგომა, ან ვიღაცის დახმარება, რომ თქვენ იყოთ მასთან ერთად, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად. Აქ ჩანხართ თქვენ მასთან ერთად და მე მგონი უფრო სამყაროს დახმარება ჩანს. Თქვენ გიწყობთ ხელს. Რა ვიცი, უზენაესი ძალები ალბათ, ხო? Სამყარო, იგივე ღმერთი, იგივე უზენაესი ძალები, როგორც გვინდათ თქვენ ისე უწოდეთ, ისე მიიღეთ, მაგრამ სამყაროს უზენაესი ძალები, რომლებიც ხელს გიწყობენ აი ამ ურთიერთობაში. Აი ნახეთ თქვენი სურვილი. Იყურებით რაღაც ძალიან ძალიან დიდ მანძილზე. Შეიძლება თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება არის დიდ მანძილზე, ასე ვთქვათ, დისტანციური. დისტანციურად გაქვთ ურთიერთობა. Შეიძლება სოციალურ ქსელში, ну, აი ესე, ესეთ სიტუაცია. Თქვენ დიდი სურვილია. Თქვენ აქ ჩანხართ როგორც წარმატებული ადამიანი და ვნახოთ, აბა ეხლა ჩავეკითხოთ სათითაოდ, სათითაოდ ჩავეკითხოთ. Აი ეხლა ეს. Მაგათად აი ეს არგანი, აი ამაზე. Განვავრცოთ ახლა ინფორმაცია, განვავრცოთ. Თქვენ რაღაცა ჩაფიქრებული გაქვთ ამ პიროვნებასთან დაახლოვება, მიახლოვება და ასე შემდეგ. ეცებთ გზებს. Ნახეთ, გზებს ეცებთ, რა გზა მონახოთ, რა გზას მიმართოთ, რომ თქვენ და ის იყოთ ერთად. Ამაზე ფიქრობთ, ამ გზებს და გამოსავალს ეცებთ და თქვენ წარმოიდგინეთ ჩანს კიდევაც, ნახეთ, უახლოვეს პერიოდში. Uახლოვეს პერიოდში ჩანს ოთხიანის კვერთხები, სურვილის ასრულება ჩანს. Სურვილის ასრულებაზე იმის ტოლფასი რაღაცა სიტუაცია დგება თქვენ ცხოვრებაში. Ნახეთ, შეხედეთ. თქვენ თვალწინ მიიღებ არკანებს. Ნახეთ. ოთხიანის კვერთხები, სურვილის ასრულება. Რაც შეეხება ახლა მეორე არკანს, სადაც ვთქვი, რომ სამყარო გეხმარებათ ამ ურთიერთობაში, ან ვიღაც. Აბა ვნახოთ ამას როგორ ხედავს. Განვავრცოთ ახლა ეს სიტუაცია. Აჰა. Აქ ხედავს შეყვარებულ ადამიანს, რომელიც არის, როგორ იცით, როგორც ახალგაზრდა. Თქვენ ჩანხართ, აი არც ისეთი, ну, როგორ გითხრათ, არც ისეთი თინეიჯერი, ასე ვთქვათ, 20 წლის და 25 წლის არ ხართ. Სადღაც აი ესეთ 30 წელს გადაცილებული, უკვე შემდგარი პიროვნება. Საუბრობ როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. Არ გამოვყოფ არც ერთს.
თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზიდაც ვსაუბრობ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. აქ ჩანს სერიოზული პიროვნება, შეიძლება ქალბატონი ბრძანდებით თქვენ, შეიძლება ბატონი. Da, იცით რა არის, აი როგორც ახალგაზრდული გრძნობებით გეყვართ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აი ძალიან ახალგაზრდული რა, აი როგორ იცით, თითქოს ძალიან ისეთი ძლიერი, როგორც შეიძლება უყვარდეს მაგალითად 19 წლის ჭაბუკს ან 19 წლის გოგონას თავისი შეყვარებული რაღაც, აი ესეთი, აი ესეთი სიყვარულით გეყვართ თქვენ თქვენი პარტნიორი. Vnachot e ca tkven, lakchan hart, armate boli, karierulat, finansurat, ragazat kveni sakme, gaucim, gare pirovne, bahartu, kveni ragazat kveni sakme, psi, asupra, icit razat, aketept, da, gaucim, tkveni ragazat, miznevit, kveni gegme, bida, asișendek. Radce, hava, mesamiargan, sadat, chansrom, fikropt, tabrundet, tu ar tabrundet, tangindat, tabrundet, magram, tanukani, heft, ragazat, ai ese. Gindat auzi, ძალიან gindat დაბრუნება. Იმიტომ რომ თავს ძალიან კარგად გრძნობდით ამ სიტუაციაში, ეს იყო თქვენი სიტუაცია. Მაგრამ თან ნახეთ, თითქოს თავის ადგება არ გინდათ, თითქოს რაღაცისთვის რაღაც ვერ ბედავთ, რაღაც უკანი ხევთ, აი რაღაც ესეთი ინფორმაცია. აბა ნახოთ შემდეგ, განვავრცოთ. განვავრცოთ, თავისუფლად შეგიძლიათ იმოქმედოთ. Თავისუფლად შეგიძლიათ იმოქმედოთ, იმიტომ რომ თქვენ რაღაც ისეთი დიპლომატიური ნიჭი გაქვთ, თუ აი რაღაც ითხართ თქვენ გაძლიერებული ამ სიტუაციაში, შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ, ასე რომ წვანე გაქვთ ანთებული, წვანე. აი ესე, ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას, რამდენად ენატრებით, ვნახოთ აბა. Თქვენი ჩაფიქრებულ პიროვნებას რამდენად ენატრებით თქვენ? Რამდენად, როგორც თქვენ გენატრებათ, ისე ენატრებით მას? აბა ნახოთ, შევეკითხოთ. Როგორც თქვენ გენატრებათ, ისე ენატრებით მას? აბა შევეკითხოთ, ნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნება, კონკრეტული პიროვნება, რომელზედაც ჩვენ ვეკითხებით ტაროს, ქალბატონებისთვის ვეკითხებით ჩაფიქრებულ შეყვარებულ მამაკაცზე, ხოლო მამაკაცებისთვის ვეკითხებით შეყვარებულ ქალბატონზე, ხო? Აი ესეთი სიტუაცია. Მისი გრძნობები არის, ასე ვთქვათ, გასაცოცხლებელი. Ну, არ ვიცი, რამდენად შეეფერება ახლა ეს სიტყვა ამ სიტუაციას, მაგრამ რაღაცა განახლება საჭირო მის გრძნობებში, გაცოცხლება საჭირო. Აი ნახეთ, თითქოს აი ჩამკვდარია რაღაცნაირად, მიძინებულია. Აი როგორც უკვდავების წყალია, ხო, რომელიც აცოცხლებს. Აი ისია საჭირო მისი გრძნობების გაცოცხლება. Და ეს თქვენზეა დამოკიდებული ახლა, როგორ შეძლებთ ამ გრძნობების გაცოცხლებას. Შეიძლება ითქვას, რომ მასში აი ეს გრძნობები არის დღეს ძალიან მიძინებული. ძალიან. Შეიძლება ფაქტიურად არც ფიქრობდეს. Არც ფიქრობდეს. Მოდით ვნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ შანსი, რომ გააცოცხლოთ მასში აი ეს გრძნობები. Ვნახოთ, რამდენად არის შანსი. Რამდენად არის შანსი? Აქ ამოვიდა 6-იანის მონეტები. გაჩვენებთ ახლავე. Ნახეთ, 6-იანის მონეტები, ეს არის ღვთის მადლი, ასე ვთქვათ, საჩუქარი. ერთჯერადი საჩუქარია ეს. ერთჯერადი და არა მრავალჯერადი. Აი ეს შანსი უნდა გამოიყენოთ თქვენ, აი ეს ერთჯერადი რაღაცა შანსი და უნდა გამოიყენოთ დაახლოვებისთვის. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობის განახლებისთვის. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. Თქვენი ინტერესებით ტრიალებს ბედის ბორბალი. Ასე რომ კიდევ და კიდევ ამტკიცებს ტაროს კარტიც, რომ თქვენ მწვანე გაქვთ ანთებული და უნდა იმოქმედოთ თამამად, საკუთარ თავში დარწმუნებული უნდა იყოთ და ისა. Ვნახოთ აბა ჩაფიქრებული პიროვნებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყავით ადრე. Როცა იყავით ერთად. Შევხედოთ აბა. Ახლა ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცის სიტუაციას მიესადაგება, ვიღაცას
ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი და ძალიან მსგავსი იქნება ეს ისტორია. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევ ახლა, რომ ყოველი თქვენთაგანისთვის ძალიან ზუსტად თქვენი ინფორმაცია ეს, ხო? Მე ხომ არ ვიცი, მე ხომ თქვენ არც ხედავთ. Ai სავარაუდოდ, ვარაუდით ვუსვავ შეკითხვას ტაროს, ხო? Მე ხომ არ ვიცი, თქვენ გაინტერესებთ კი ეს შეკითხვები? Უბრალოდ ვიდეოს ვწერ საჯაროდ. Საჯარო გაშლა ეს, ვიღაცას მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვიღაცას არა, ვიღაცისთვის აბსურდი იქნება და ზღაპარი იქნება, ვიღაცისთვის კი სინამდვილე იქნება და ასე შემდეგ. Მაგრამ მაინც ჩემი თხოვნა, ნუ გაასერიოზულებთ ამ ინფორმაციას, მიიღეთ როგორც ნუ გასართობი, ასე ვთქვათ, მიიღეთ და პოზიტივით აღივსეთ. Აი ეს გვინდა ჩვენ, ეს არის ჩემი ჩანაფიქრი, რომ თქვენ განეწყოთ პოზიტიურად. Იმიტომ რომ პოზიტივი ძალიან ბევრს ნიშნავს ადამიანის ჯანმრთელობისთვის და მისი წარმატებისთვის. ნახოთ აბა მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყავით თქვენ, როცა ერთად იყავით. აბა ნახოთ. რამდენად მნიშვნელოვანი იყავით, კი ბატონო. ძალიანაც კარგად მნიშვნელოვანი იყავით, მაგრამ რა არის იცით, გულნატკენია. გულნატკენია ეს ადამიანი, რატომ იცით, მაინც მარტო გრძნობდა თავს. Თქვენთან იყო, მაგრამ მარტო გრძნობდა თავს. Რაღაც უფრო მეტი უნდოდა თითქოს ამ ურთიერთობიდან, მაგრამ მეტი, ნუ მეტი არ იყო. ვნახოთ აბა კიდევ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. კი ბატონო, ეძებდა გზას, ეძებდა გამოსავალს. არ არის გამორიცხული, რომ ამ ადამიანმა გამოიყენა რაღაცა მაგიური რაღაც, იმიტომ რომ ეძებს გზებს, ეძებს საშუალებას, რომ რაღაც უფრო გასერიოზულიყო ეს ურთიერთობა. Თუმცა მერე ჩანს მისი ესეთი მდგომარეობა, რა როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს, გაურკვევლობაშია და ასე შემდეგ. Ეხლა ამ ეტაპზე ეს ურთიერთობა მისთვის მოიაზრება როგორც წარსულში. წარსულში. Ახლა ნახეთ რა ხდება. მისთვის მოიაზრება წარსულში, მაგრამ თქვენ გინდათ ამ ურთიერთობაში დაბრუნება. ესე იგი, რა გამოდის? თქვენ გსურთ ამ ურთიერთობის განახლება, ხო ესეა? აბა ვნახოთ, განახლება, ამ ურთიერთობის განახლებას როგორ შეხვდება კონკრეტული პიროვნება. ესე იგი, თქვენს ნაბიჯებს როგორ შეხვდება მისი რეაქცია ამ თქვენი ნაბიჯების მერე? მისი რეაქცია, აბა ვნახოთ. მისი რეაქცია როგორი იქნება თქვენს ნაბიჯებზე? Კიდევ ამოვიდა ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა. კი ბატონო, ღვთისმადლი და ღვთისშეწევნა ამოდის. ღმერთი გეხმარებათ, ადამიანო. ღმერთი გეხმარებათ უმაღლეს ზონეზე. სამყარო ღმერთი, როგორც გინდათ ისე დაუძახეთ. ზეციური ძალები თუ გინდათ, რა ვიცი, მე რაღაცა ძალები გეხმარებათ თქვენ ამ ურთიერთობაში დაბრუნებაზე. ეს ადამიანი არის მარტო. არავინ არ ყავს მას და ნუ თავისი ფინანსური საკითხებით არის ძირითადად დაკავებული და მისი ყურადღება მთლიანად ყოფით საკითხებზია გადასული, როგორ გაიტანოს თავი, როგორ იცხოვროს და ასე შემდეგ. ასე რომ თქვენ ჩახართ მის ცხოვრებაში, აი ასეთნაირად, ნუ რაღაცნაირად ვნახოთ აბა, ვნახოთ, შევხედოთ აბა როგორ იგრძნობს თავს ეს ადამიანი. Მინდა გითხრათ, რომ ცოტა მოწყენილობა არის მის თავს, მოწყენილი შეხვდება თქვენს გამოჩენას და თქვენს ნაბიჯებს. აბა ვნახოთ მისი მოწყენის მიზეზი. მისი მოწყენის მიზეზი, კი ბატონო, მისი მოწყენის მიზეზი იყო აი ეს. იყო ეს, მე მგონი ხედავთ, რომ აი როგორი 10-ანის ხმლები ჩანს, ხო, და განგმირული ადამიანი. ფაქტიურად ეს პირდაპირ მნიშვნელობით კი არ უნდა მიიღოთ თქვენ. Არამედ აი ამ ადამიანს თქვენ ატკინეთ გული. გესმით? აწყენინეთ, ატკინეთ გული. Და ის ფაქტიურად აი სულიერად მოკალით, ასე ვთქვათ. Და ახლა წარმოიდგინეთ, რამდენი მუშაობაა საჭირო, რომ ეს ადამიანი მოაბრუნოთ თქვენკენ, ხო? აი დაუფიქრდით აბა, რამდენად ბევრი მუშაობა გჭირდება თქვენ. Და მართლაც სასწაული უნდა მოხდეს, რომ ეს ადამიანი დაგიბრუნდეთ, ასე ვთქვათ, და შეხვიდეთ ისევ ამ ურთიერთობაში და ისევ განახლდეს ეს ურთიერთობა. მოდით შევხედოთ, აბა შევხედოთ, როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას. შევხედოთ. არის თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ეხლა ვე აგიხსნით და გაჩვენებთ.
ai nahet mzea movida, esar scavelaze pozitivuri argani, oelaze bedniri argani taroshi, magram, kven, dacă te bat, asa utcat moțenili partniori, kuldat spatili partniori, da, amas unda elotot idevați mitoro, i supraut kunat kenia tkense. Ai, ese. Ese ti situația tkentan, danacini cu tkenicit, rogor muahar kept misi gulis helahla mogebas, da, asa utcat nolidan unda dai tkot. Rachegeva personalurat aros cartis gashli surel tatuie, shegaxenet damirekot 5 9 9 5 7 7 3 4 3, vimeure 5 9 9 5 7 7 3 4 3, damirekot WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats gnebat, da chveni dghemandeli saubari, ase vtkat, urtiertobaze, ai amiti amoizura, da like-et video, moizonet sajaro gashla, da minda gisurvot, rom, agetsqot ai es urtiertoba. Da, ertgulebi qopiliqavit ertmanetis. Gisurevt bedinierebas, kargat qopnas, dit siqvarols da dit, ravitsi, ghtisparvelobas, ghtis shetsenas. Ai rogorc tkvens guls gaekhardebat, ise qopiliqavit. Momoval shekhvedramde.